ბავშვები როცა აბრაზებენ, ეკამასწავლებელი აცუმებს. ძალიან დამწყდება გული, როცა წახვალ ეკამასწავლებელი. ეკამასწავლებელი. ოუ, ამერიკა ფუტ. მომენატ. ეკამასწავლებელი მიყარხარ. ძალიან მომენაჭვა ეკამასწავლებელი. ეკამასწავლებელი ხან გვახატინებს, ხან გვათამაშებს, ხან გვათხოვს, ხან გვაცინებს. კიდე იმას გვეუბნება, სკამზე რო ზივარ, ზღაპარს მოგვიყვება. Да. Логиში წამოგვაწევს თორმე. Да. ხალიჩაზე გვაჯენს ხოლმე. კიდე გვაჯენს. ეკამასწავლებელი მიყარხარ. ანა მე უნდა ეკამასწავლებელი. მაგრამ მე ყავს. სახში მოყავი დედაჩებთან და მათთან დამალაპარაკება გვაქვს და ერთხელ რომ მაგან დაიცით რომ ვერ იპოვის, მე ვერ მიპოვის, იმიტომ სამუშაოში გადავდივარ მალე. ეკამასწავლებელი მიყარხარ. მე ვიცი საიტადეს რომ ამერიკაში ვერა პარაგოს ამერიკაში. ამერიკაში წავალთო. მე ბავშვები მეტყვიან. ეკამასწავლებელი ძალიან მომენატრე. გვათამაშებს. კიდე გვაჭმევს, გვახატინებს. და კიდე ზოში ჩაგვიყვანს ხოლმე. ეკამასწავლებელი ძალიან მომენატარები. ეკამასწავლებელი ხოლმე ხანდახან ზოში ჩაგვიყვანს. ბავშვები თამაშობთ, დავდივართ და ხუჭობანად თამაშობთ. ხანდახან დარბაზში ჩაგვიყვანს, გვას ეკვეს, გვამღერებს. ბაღში გვას ეკვეს ხოლმე, გვამღერებს. ეგრე მხიარულობთ ხოლმე. ეკამასწავლებელო მიყვარხარ. სწავლებელო მიყვარხარ. ეკამასწავლებელი სულ მოდის ჩვენთან, ყველა ბავშვებთან. ჩვენ რომ დასვენება ქონდა, ეკამასწავლებელმა ცოტა ბავშვი მოვარა. მამა, მე ვიყავი.
ზოგს კითხა მერე ბაღში, რომ სად იყავითო და მასწავლებელს უთხრეს, ზოგი და ჭაში ზოგი სხვაგან და მეტი არაფერი არ ვიცი. მომენატრები ეკამასწავლებელო. ხოლმე უხატავთ, ხოლმე ეზოში ჩავდივართ დარბაში, ხოლმე კიდევ თამაშობთ, კიდევ ხოლმე გვეჩხუბება ეკამასწავლებელი და ხოლმე ამხიარულებს წავა ამერიკაში. მერე სხვა მასწავლებელი შემოვა ჩვენთან. ამერიკაში მიდის. მერე ყველა სტაკას. ხო, ჩემოდანში ჩაქსვას და წაკვა. ზაპარს ქვეყნება და შეკითხვის გვისვას მერე. რა მასწავლებელი მიყვარ? ეს მასწავლებელი ძალიან კაი მასწავლებელია, იმიტომ რომ სკოლაში რომ მივართ, კარგად უნდა გვასწავლოს, კარგად გვასწავლის და უკვე ეს დაშა უკვე წავიდა და კარგად ასწავლა. მიყვარ ხოლმე ეკა მასწავლებელი. ეხუტები როცა ეკეზის მაგიდარე თავის მივდივა და ეხუტები. Yeah.
Thank you.